არა, ანუ ჯერ წამს გავყვიდი. ძალიან მჭირდება ფული ამ წამს და თქვენი გადაწყვეტილება. და რა ვიცი რა. ძალიან მაგარი აკაუნტია. ყველაზე ძლიერი მანქანები BMW Motor Competition-ი 30 ლარი გადავიდე სხვადასხვა 2000 ცხენის ძალა აქვს. გარდაცვლილი მყავს ბევრი მანქანა, რაც ბევრს უყვარს და ფული მაქვს ძალიან ბევრი. ეს არის თქვენი ისა. რა გნებავთ ჩვენ? ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს, თუ გინდათ ფასზე დამიკავშირდეთ. არანაირი დაჰაკვა, არანაირი ეგეთი ჩეთები, არ არის ხელით გაკეთებული. ყველაფერი. თუ გინდათ ეხლა გავტესტავ ერთ მანქანას, BMW-ს, ბევრი საყვარელს. თუ არ გევასებათ BMW, შემიძლია სხვადასხვა ისინი განახოთ მანქანები, ხო, და აჰა ფასის გაყიდვა იწყება. ანუ აკაუნტის გაყიდვა იწყება. რა ვიცი, 5000 ლარად, იმიტომ რომ დაკლება რა თქმა უნდა შეიძლება თქვენი სურვილია და მადლობა ყურებისთვის და წამოწერეთ კიდევ. ძალიან სწრაფი მანქანაა და ესე ყველაფერი გავაკეთებ და მადლობა.